მოგესალმებით ბიტ მეგობრებო. დღეს ჩვენ კვლავ თბილისის ქუჩებში ვართ და წარმოგიდგენთ საფეხბურთო ჩელენჯებს მოსახლეობასთან, გამნელებთან და ასე შემდეგ. და დღესაც მეგობრებო, ვინც გოლს შეაგდებს ჩვენს პატარა კარში, გადაეცემა აი ესეთი შესანიშნავი ლუდი, ნატახტარი, ახალი გემოთი. Да, რავიცი და გამოკითხვა. ასევე გამოკითხვა იქნება, კარგად დაემთხვა ფინალი. იტალია, ინგლისი და ნახოთ ვის კენ არის ხალხი. გავითვალოთ. მოკლედ, კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ მეგობრებო, თქვენ ვინ გონიათ, ვინ გაიმარჯვებს და ვინ გახდება ევროპის ჩემპიონი. დღეს არის 8 ივლისი და ფინალი არის კვირას, როგორც ვიცი. 4-0 ინგლისი. 4-0 ინგლისი? ინგლისი გავარდნილია ესე იგი მეგობრებო. მოკლედ ნახოთ, დავიწყოთ ეხლა და ნახოთ რა გამოგვივა. წავიდა. და საიმენა ფეხებთან უდებს ხომ ეკა, ცოტა შორს რა. თან ფინალია, ბიჭო, ეგრე კი არა. ვა. ნატახტარი ახალი გემოთი და ფეხბურთს თუ ვის მოჩემატროთ ფინალს? ინგლისი. აზარი არა, ეჩქარებოდა კაც, რას იზავთ. ჩვენიერი პირველი გამარჯვებული. ოპა, კლასნად. რა გამარჯობათ. აი ეს თქვენ ნატახტარის ახალი გემოთი ლუდი და ფეხბურთს თუ უყურებთ? ო. ფინალი არის იტალია ინგლისი ვის კეთ? იტალია. იტალია. ესე იგი გონეთ რომ იტალია მოგა. აუცილებლად. რა კარგი წარმატება. მადლობა. მადლობა. გაგატიყავით. ერთი გუნდი. წავიდა. აი, ძმა, უეჭველი თემა არის, რაღაცა მგონია მე. აჰა, შორიდანო და იტანს ხალხი. ნატახტა არის ლუდი, ახალი გემოთი თქვენ და ფეხბურთს თუ უყურებთ? ფეხბურთს? კი. ევრო 2020. კი. ფინალში რა გონიათ, იტალია, ინგლისი, ვინ მოიგებს? ალბათ იტალია მოიგებს. იტალია. ესე იგი ხალხის უმრავლესობა იტალია. მადლობა. გაგაბრძანდებით. აი ხარ. ეგარი მე ნატახტარის ლუდი თქვენ ახალი გემოთი და ფეხბურთს თუ ფეხბურთს ეხლა კი ესეთი თამაშები არის რომ აუცილებლად ასეთ თამაშები შემატკროთ იტალია ინგლისის კენის ხო საერთოდ ბავშვების სიყვარული იყო გერმანია მაგრამ ეხლა იტალიას ისეთი თამაშებია ჩვენა რომ ჯერჯერობით იტალია გაიხარეთ უმრავლესობა იტალიას არის მადლობა წარმატებები გაიხარეთ მაგრამ იტალია წააგეთ წააგეთ აუცილებლად მაგარი და მოგეთ მეგობრებო, ეხლა 2-0 სიტყვით გეტყვით. ახალი გემოს შესახებ. ახალი გემო დამზადებული არის არომატული სვიითა და განსაკუთრებული ალაოთი, რაც ლუდს ხავერდოვნებას და სირბილეს ანიჭებს. ასევე გამოყენებულია ახალი ტექნოლოგია, გახანგრძლებული ფერმენტაციის, რაც ლუდს დაბალანსებულ გემოს აძლევს. ოპა, ასარია. ერთი შაგიტვით ორში მერე. მადლობა. თქვენ ნატახტარის ლუდი ახალი გემოთი. სივია თან. კი. ცივეს. მადლობა. თუ უყურებთ ფეხბურთს, ევროლიგას. ფინალში ვინ გონიათ? ინგლისი, იტალია. რომელი? ხო და ვინ გაიმარჯვებს? ინგლისი. ინგლისი. საფრანგეთი. ისა იტალია ლიდერობს. ისა ინგლისს მომოდი თავიდან და ფინალა გავიყვანე. მადლობა. წარმატებები. გაგაბრძანდებით. ას გამტანი მეჩვენება. მოგითხარი ძმა. გამარჯობა. სანდარი ლუდი. გამარჯობა. აი ეს თქვენ ნატახტარის ლუდი, ახალი გემოთი და ფეხბურთს თუ უყურებ ფინალი არის ევრო 2020. ე ბატონო, ინგლისი. ისე იტალია ლიდერობს. რაღაცა გამოკითხებში დღეს. ხო, რაღაცა თუნდაც. ინგლისი წამოვიდა დედოფალს. გაიხარე, კარგაზანდებოდ. ეგ თემაა რა. აი ეს ნატახტარის ლუდი ახალი გემოთი თქვენ და ვის გულშემატკივროთ ფინალში ევრო 2020? იტალია. გამოვიდა იტალიას. მადლობა. გაგაბრძანდებით. იტალია ლიდერობს ბიჭო, იტალია, მაგრამ რატომღაც ბიჭო, იტალია არ მომწონს გუნდი, მაგარი გუნდია, მაგარი ნაკრებია, მაგრამ მეც ეგრე მგონია რომ იტალია გაიმარჯვებს რატომღაც. დაცვა ბონუჩი, დონარუმა, კიელინი. ხო, რავი, ბიჭო, ძალიან ისეთები არიან, რა, რაღაც შეკრული გუნდია. ნახოთ, მოკლედ.
ძალიან საინტერესო ფინალი გველოდება, მოკლედ. უეჭველი დაწერეთ კომენტარებში, მეგობრებო, თქვენ ვის ფიქრობთ, ვინ გაიმარჯვებს და ვინ გახდება ჩემპიონი? შენ ვინ გონია გიო სვენასონ? ინგლისი, ჰა? კაც. ხტიკეთ. თამა ჩაუჭრა. რაც და ერთს, მეორეს, მესამეს პასი და გოლი. მადლობა. ნატაფარის ლუდი, ახალი გემო თქვენ და თუ უყურებთ ევრო 2020 ფინალი არის. არა. მაინც ვინ გონია იტალია ინგლისია ფინალი? იტალია. მადლობა ძმაო, წარმატებები. ვიცა ინგლისი, მოიწვენ ინგლისია. სტატისტიკას არ უყურებ. ისინი სტრაფები არა. სტრაფები შეიძლება ერთიერთი. ხო, პასა შევისკვის, მაგ ყველა გავარდაში. ხო, ამ პირიქით. მთელი ევრო ის ჩაშალა ჯასამ, ბაზარი არა. ო! ნატაფარის ლუდი, ახალი გემოთი. უყურებთ ევრო 2020 და ვის გუშინ მაყურებთ ფინალში? ინგლისი. ინგლისი. წამოს და რას ინგლისი? ინგლისი. მადლობა ძმაო, წარმატებები. მადლობა. აი გოლი ძმაო. აი ეს თქვენ ნატაფარის ლუდი, ახალი გემოთი და ფეხბურთს თუ უყურებთ? კი, უყურებ. ფინალი არის იტალია ინგლისი ვის კერძო? ვის გულ შემატკივრობთ? იტალია, ინგლისი. აი, ორივეს გულ შემატკივრობთ, იმიტომ რომ ორივე მაგარი გუნდია. აჰა, ორივე. ფრე, მადლობა. კარგად ზანდებოდეთ. აჰა. უსკილე, ყველაზე სკილოვანი გოლი იყო, მგონი რა. გუნდი ნატაფარი, ახალი გემოთი თქვენ და ფეხბურთს უყურებთ ევრო 2020 ფინალს. იტალია, ინგლისი ვის ხერხავს? ინგლისი. ინგლისი. ზლივს ინგლისი. მადლობა ძმაო, წარმატებები. სამეს, საგოლე პასი. არი? აი! გამარჯობა. აი ეს თქვენ ნატაფარი, ახალი გემოთი და ფეხბურთს თუ უყურებთ ევრო 2020 ფინალი არის იტალია, ინგლისი ვის ხერხავს? იტალია მოიგო. დიდი მადლობა, წარმატებები. კომბინაცია გამოვიდა რა. ნატაფარი, ლუდი, ახალი გემოთი და ფეხბურთს თუ უყურებთ? არა, არა. მაინც ვის გულ შემატკივრობთ? აი, ვინ გონიათ? იტალია, ინგლისი, ვინ მაინც უცებ? იტალია. კარგი ძმაო, მადლობა. ეგა რა, არა ბიჭო, რაღაცა ისწავლეს რა, დარტყმა რა, საკაი. ეს თქვე უდი ნატაფარი, ახალი გემოთი. რა თქმა უნდა, და ფეხბურთს თუ უყურებთ ევრო 2020-ს? იტალია, ინგლისი ვის ხერხავს? იტალია. იტალია. არა რა, იტალია ლიდერობს ზმაო რა. მადლობა, წარმატებები. არა უშვს. აი, შევიდა რა, თო აი სკუტერიდან გოლები, ეს უკვე მესამეა მგონი. ოჩახ რა. ნატაფარის ლუდი, ახალი გემოთი და ვის გულ შემატკივრობთ ევრო 2020-ზე? ინგლისი. გაიგო. დიდი მადლობა. ავა კარგად. მოგეთ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო მოვჩით ჩვენი ქუჩის ჩელენჯები, ასევე სრულდება ევრო 2020-ც. რა ვიცი, მე მაგალითად ინგლისისკენ ვარ და მინდა რომ ინგლისმა მოიგოს. იყვარდით ბრაზილის გულშემატკივარი, ზოგადად ინგლისი მინდა. ინგლისი. იმიტომ რომ ბრაზილია მოუგო მაშინ, რომადინო რო გაუტანა. ნუ და გამოკითხვაშიც იტალიან. იტალიან ნუ ხო, ნუ იტალიან. ახლა იტალია ძალიან ემოცებოდა. იმიტომ რომ ისეთი ლეგენდები თან არ ინგლისში თამაშობენ, მაგრამ ყველა დროის იტალია ჯობია. ჩემი აზრით ინგლისი. დავი დაწერე კომენტარში. ხო, მეც მაგათ მაინტერესებს, ვიდეო სავარაუდოდ ფინალამდე დაიდება, მაგრამ ნუ თუ არ დაიდება ფინალამდე და მერე დაიდება, მაინც საინტერესო იქნება რა, ანუ თუ გამართლდება ჩვენი მონაწილეების პროგნოზები რა. არა, ნახოთ, ნახოთ, მე ძალიან მაინტერესებს. უგრესი მადლობა ყველას დღეისათვის მორჩით. კაი ჩელენჯი გამოვიდა, კაი გოლები გაიტანეს ჩვენმა მონაწილეებმა. ის განსაკუთრებით ის გოლები მომეწონა რა, ეს ქუსლით და თემებით, ხო რა? გოგონა დაამატა. გუნდები არის. გოგონა დაამატა. ჩაიწერა. ნახოთ, მოკლედ, როგორ გამართლდება ჩვენი მონაწილეების პროგნოზები. უხმესი მადლობა კიდევ ერთხელ მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ავა კარგად.